არ გამოგჩეს. ყოველკვირეული ფაზდაკლებები და საჩუქრები ალყას. საჩუქრებს ვეძებ და ვინმე შეუძლია რომ დამეხმაროს? გინმეს? საჩუქრების შერჩევის პროცესის გასამარტივებლად წელს ალტაში სპეციალური გუნდები დავამატეთ. აი მაგალითად ეს საახალწლო განწყობაზე მოყვანის გუნდია. აქ ყველაფერი იდეალურადაა მოწყობილი და სმარტვოჩივით გამართულად მუშაობს. ერთადერთი აი ცოტნე ურევს. აქ საჩუქრების ყიდვის ბოლო წამამდე მიყვანის წინააღმდეგ მებრძოლი გუნდია. მე ხომ იცით ფილიალები გადაიტვირთება საცობების სტრესი. თანამაში შეგიფუთავთ და ვერავინ მიხვდება რა შეჩუქნით. ეს გუნდი საჩუქრების მშვიდად შერჩევაში შეგიწყობთ ხელს. ხომ არ დაგეხმაროთ? არა მადლობა. უბრალოდ ათვალიერებს. ხოლო ეს გუნდი ფასებს აზღვევს. ცეცხლი რომ არ მოეკიდოს. გაიღებთ? აი ეგრეს. ეს ბანალური საჩუქრის გახსნისას ბედნიერი სახის მიღებაზე მუშაობის გუნდია. ხო შეიძლება ზოგმა ტექნიკა არც გაჩუქოს. Na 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 Christmas. ეს იმ საახალწლო სიმღერასთან გამკლავების გუნდია. ხვდებით ხო? Gaming notebook-ი. Smartwatch-ი. და ოდნავი არითმია. აი ხომ გეუბნებოდით. რასაც გული კარნახობთ იმ საჩუქრების დადგენის გუნდი. და საახალწლო ფასდაკლებების გუნდი როდიდან იწყებს მუშაობას? უკვე. არ გამოგჩეს. ყოველკვირეული საახალწლო ფასდაკლებები და საჩუქრები ალტას გუნდებისგან. მრავალ ახალ ტექნიკას. და ყოველი შემთხვევისთვის გახსოვდეთ რომ ოფიციალური ტექნიკა ჩვენი სავიზიტო ბარათია.